ქვეყანა ძლიერდება, ვითარდება, მდიდრდება და ამას ჭირდება შენარჩუნება. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის ხდომის დაწყებისას განაცხადა. მისი თქმით, ქვეყანაში უმუშევრობის და სიღარიბის დონე ისტორიულ მინიმუმზეა ჩამოსული, ხოლო ქვეყნის რეზერვები არის ისტორიულ მაქსიმუმზე. Მინდა გითხრათ, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდა გრძელდება. Ianuarie-ივლისში ჩვენი ეკონომიკური ზრდა არის 7.2%. Ასევე მინდა ვთქვა, რომ ინფლაცია, რომელიც გამოწვევა იყო არამხოლოდ ჩვენ ქვეყნებს, არამედ მთელი მსოფლიოსთვის, ჩვენ ინფლაციას უნდა ითქვას, რომ ინფლაციის დასარეგულირება, დასაწევად საკმაოდ ეფექტური ნაბიჯები გადავდგით და 0.9% არის ინფლაცია აგვისტოს თვეში, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი მიღწევა უნდა ითქვას. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ზოგადად უმუშევრობის დონე არის ისტორიულ მინიმუმზე ჩამოსული, სიღარიბის დონეც არის ისტორიულ მინიმუმზე ჩამოსული და ქვეყნის რეზერვები არის ისტორიულ მაქსიმუმზე. 5.5 მილიარდი დოლარი არის ქვეყნის ეროვნული რეზერვები. ეს ნიშნავს იმას, მეგობრებო, რომ ქვეყანა ძლიერდება, ვითარდება, მდიდრდება და ამას ჭირდება შენარჩუნება. Სამწუხაროდ კახეთში სიტყვა მოვიდა, მაგრამ ამის მიუხედავად მინდა მკაფიოდ განვაცხადო და დავამშვიდო ჩვენი ძვირფასი მოქალაქეები, რომ არც ერთი კილოგრამი დაზიანებული თუ დასეტყვილი ყურძენი არ დარჩება ჩაუბარებელი. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა მთავრობის ხდომის დაწყებისას განაცხადა. მისივე თქმით, სახელმწიფო 1 კილოგრამ ყურძენს 90 თეთრად ჩაიბარებს. პრემიერმა ხდომის დაწყებამდე აღნიშნულ სფეროში დღეს არსებულ და წინა ხელისუფლების დროს არსებულ ვითარებაზე ისაუბრა. მოგესალმებით ჩვენ რამდენიმე კვირის წინ შევიკრიბეთ ჯერ კიდევ, მაშინ განვაცხადეთ, რომ სუბსიდია შევინარჩუნებდით და ასევე ვთქვით, რომ დაზიანებულ ყურძენს სახელმწიფო ჩაიბარებდა 90 თეთრად. ახლა ვიცით, რომ რამდენიმე დღის წინ საკმაოდ ძლიერი სიტყვა მოვიდა კახეთში და ეს სიტყვა ვენახები ხალხს გამზდებული ქონდა ყურძენის ჩასაბარებლად და სამწუხაროდ ეს სიტყვა მოვიდა, მაგრამ ამის მიუხედავად მინდა მკაფიოდ განვაცხადო და დავამშვიდო ჩვენი ძვირფასი მოქალაქეები, რომ არც ერთი კილოგრამი დაზიანებული იქნება დასეთყვილი თუ ჩაუბრებელი ყურძენი არ დარჩება ჩაუბარებელი. სახელმწიფო ჩაიბარებს 90 თეთრად, მათ შორის დასეთყვილ ყურძენს. ეს მინდა მკაფიოდ მეთქვა. აუცილებელი არის, კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ჩვენს მემინახეებს, აუცილებელი არის აგროდაზღვის პროგრამაში ჩართულობა. ჩვენ შარშან ქონდა თვორსტები 50%-იანი თანადაფინანსება. ჩვენ ეს გავზარდეთ 70%-ამდე. ანუ 70% არის ჩვენი თანადაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან. Tel Aviv-ის აეროდრომის ადგილზე ახალი აეროპორტი მოეწყობა. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. როგორც ღარიბაშვილმა განმარტა, პროექტირება მიმდინარე წელსვე დაიწყება, რომლის დაახლოებითი ბიუჯეტი 25-30 მილიონ ლარამდე იქნება. Tel Aviv-ში მოგესალმებით, რომ იყო ისტორიული აეროდრომი და გვინდა, რომ ამ ადგილას მოვაწყოთ, ავაშენოთ ახალი თანამედროვე ინფრასტრუქტურა, ახალი აეროპორტი. შეიქმნას ახალი Tel Aviv-ის აეროპორტი. Ჩვენ პროექტირება მშენებლობა წელსვე დაიწყებთ და მგვინდა, რომ პირველი მგზავრი მიიღოს უკვე აეროპორტმა 24 წლის მაის-ივნისში დაახლოებით, ძალიან მალე დასრულდება. პროექტის გამოყოფილი არის დაახლოებით 25-30 მილიონ ლარი დაждდება ეს პროექტი. ესე იგი, ჩვენ სრულად განვაახლებთ 1700 მეტრამდე დაგრძელდება საფრენ-დასაფრენი ზოლი, მოეწყობა თანამედროვე სანავიგაციო სისტემები, ზოგადად მთელი ინფრასტრუქტურა განახლდება და შეიქმნება ახალი საპარკინგი ადგილები, მგზავრებისთვის კომფორტული სივრცეები, თანამედროვე აეროპორტი იქნება Tel Aviv-ში. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ისრაელის სახელმწიფოს პარლამენტის კნესეთის თავმჯდომარე ამირ ოჰანას შეხვდა. შეხვედრაზე ხაზი გაესვა ქართველ და ებრაელ ხალხ შორის ისტორიულად მჭიდრო კავშირებს. მხარეებმა განიხილეს საქართველოსა და ისრაელის სახელმწიფოს შორის თანამშრომლობა საპარლამენტო დონეზე, ასევე ეკონომიკის, ტურიზმის, კულტურისა და უსაფრთხოების მიმართულებით. აღინიშნა, რომ მზარდია ორ ქვეყანას შორის მაღალი დონის ვიზიტების დინამიკა. ყურადღება გამოხვილდა საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და საგარეო საქმეთა მინისტრების ნაყოფიერ ვიზიტებზე ისრაელის სახელმწიფოში. ქართველ და ებრაელ ხალხს 26 საუკუნოვანი მეგობრობა აკავშირებდა, სწორედ ეს მტკიცე კავშირები ქმნის მყარ საფუძველს საქართველოსა და ისრაელის სახელმწიფო შორის ნაყოფიერი და მრავალგანზომინებიანი თანამშრომლობის განვითარებისთვის. ვაფასებთ ამ ვიზიტსა და ინტენსიურ კომუნიკაციას, რომელიც ამჟამინდელ რთულ გამოწვევებსავე გეოპოლიტიკურ ვითარებაში შედგა. მადლიერები ვართ ისრაელის სახელმწიფოსადმი საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ოკუპირებული რეგიონების არაღიარების პოლიტიკის მხარდაჭერისთვის. მიესალმებით უკრაინისკენ პერიოდში ჩვენს ქვეყნებს შორის მაღალი დონის ვიზიტების მზარდ დინამიკას
განსაკუთრებით აღსანიშნავია საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილისა და საგარეო საქმეთა მინისტრ ილია დარჩიაშვილის ნაყოფიერი ვიზიტები ისრაელის სახელმწიფოში, ბატონი ოჰანას ვიზიტი ამ პოზიტიური დინამიკის გაგრძელებაა და მჯერა, რომ მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობის შემდგომ გაღრმავებაში. Ჯამში ბიზნეს სექტორში 737000 დასაქმებული ყავს. ეს ყველაზე მაქსიმუმია, რაც კი ოდესმე ყოლია. ამის შესახებ ვიცე-პრემიერმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ლევან დავითაშვილმა მთავრობის ხდომის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისივე თქმით, მიმდინარე წლის მეორე კვარტალში დასაქმებულთა საშუალო თვიური შრომის ანაზღაურება თითქმის 18%-ით გაიზარდა და 1914 ლარის შეადგინა. მინდა მოგახსენოთ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო სამუშაო ადგილების ზრდა ბიზნეს სექტორში, ბიზნეს და ჩვენთვის თავი რომ არა მხოლოდ გაზრდილი ეკონომიკა ქონდეს ბიზნეს სექტორში, არამედ ეს აისახებოდეს პირდაპირ სამუშაო ადგილებზე. ამ კუთხითაც 6.1%-ით არის მეორე კვარტალში გაზრდილი, 42.4% სამუშაო ადგილით და ჯამში ბიზნეს სექტორში 737000 დასაქმებული ყავს. ესეც ყველაზე მაქსიმუმია, რაც კი ოდესმე ყოლია და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ხელფასებით საკმაოდ გაიზარდა მეორე კვარტალში დასაქმებული მოთა საშუალო თვიური შრომის ანაზღაურება თითქმის 18%-ით გაიზარდა და თითქმის 2000 ლარი 1914 ლარი შეადგინა. პარლამენტის საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტმა ქეთევან დუმბაძისთვის პარლამენტის წევრის უფლება მოსილების ვადამდე შეწყვეტის თაობაზე იმსჯელა. კომიტეტის თავმჯდომარის ირაკლი ქადაგიშვილის განცხადებით, ქეთევან დუმბაძე აგვისტოში მწერალთა სახლის დირექტორის თანამდებობაზე დაინიშნა, რაც შეუთავსებელია პარლამენტის წევრის თანამდებობასთან. შესაბამისად, საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტმა მოამზადა დასკვნა, რომლის თანახმადაც ქეთევან დუმბაძეს პარლამენტის წევრის უფლება მოსილება შეუწყდება. კომიტეტმა წარმოდგენილ დასკვნას მხარი დაუჭირა. Президентის იმპიჩმენტი საქართველოს ევროპული კურსის საბოტაჟს ისახავს. მიზნად ამის შესახებ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პარლამენტის დეპუტატმა ანა წიტლიძემ განაცხადა. მისივე განმარტებით, თუ ვინმე ოპოზიციიდან პრეზიდენტის იმპიჩმენტს დაუჭერს მხარს, ის იქნება ქართული ოცნების წარმომადგენელი და არა ოპოზიციის. ხელისუფლება ცდილობს სხვადასხვა თემებით გადაფაროს კითხვები, რომელიც არსებობს შოვის ტრაგედიასთან დაკავშირებით და ასევე გადაფაროს ის პასუხისმგებლობა, რომელიც არსებობს და აქვს ხელისუფლებას შოვის ტრაგედიასთან დაკავშირებით. ჩვენ და ჩვენს შვილებს, საქართველოს მოქალაქეებს, ჭირდებათ პასუხები შოვის ტრაგედიასთან დაკავშირებით და ჩვენ ასევე ჭირდება პრევენცია იმისი, რომ მეორედ არ განმეორდეს მსგავსი ტრაგედია, რაც მოხდა შოვში. თუ ვინმე აღმოჩნდება ისეთი ოპოზიციიდან, ვინც მხარს დაუჭერს პრეზიდენტის იმპიჩმენტს, მას ძალიან კარგად უნდა იცოდეს, რომ მას დაერქმევა შესაბამისი სახელი და ის იქნება ქართული ოცნების წარმომადგენელი და არა ოპოზიციის წარმომადგენელი. თუმცა მე ეს მოლოდინი ნამდვილად ჯერჯერობით არ მაქვს. მე ვფიქრობ, რომ მიზეზი იმისა, თუ რატომ დააყენეს პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი მაშინ, როდესაც მათ საკმარისი ხმები არ აქვთ, ამაზე პასუხი არის ნათელი. პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი მიზნად ისახავს საქართველოს ევროპული კურსის საბოტაჟს. პრემიერმა უნდა გვითხრას, რატომ უშლიდა ხელს პრეზიდენტს კონსტიტუციის 78-ე მუხლის დაცვაში. ხელისუფლება რუსული ინტერესების გამტარებელია. ამის შესახებ ლელოს დეპუტატმა ანა ნაცრიშვილმა პრეზიდენტის ვიზიტებთან და იმპიჩმენტის საკითხთან დაკავშირებით განაცხადა. ნაცრიშვილის თქმით, თუ ვინმეს კონსტიტუციის დაცვასთან დაკავშირებით კითხვებზე პასუხი აქვს გასაცემი, ეს არის მთავრობა პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით. თუ ვინმეს აქვს კითხვებზე პასუხები გასაცემი კონსტიტუციის დაცვასთან დაკავშირებით, პირველი და უმთავრესი ეს არის საქართველოს მთავრობა პრემიერის ხელმძღვანელობით. მათ შორის საკვანძო კითხვა, რომელზეც მათ აქვთ პასუხი გასაცემი და მთავრობა და პრემიერი არის მოპასუხე ამ საკითხში, რატომ უთხრეს პრეზიდენტს უარი ვიზიტებზე, რომელთა მიზანიც იყო კონსტიტუციით დეკლარირებული და მთავრობის მიერაც საჯარო დეკლარირებული კურსის ხელშესაწყობად საერთაშორისო ვიზიტების ჩატარება. თუ ავტომესაკუთრე ჩვენი ეკიპაჟის გამოწერილ შედეგებს არ დაეთანხმება, მას ჯარიმის გამოწერიდან 2 საათი აქვს, რომ გადაიყვანოს ავტომანქანა მისთვის სასურველ ტექ ინსპექტირების ნებისმიერ ცენტრში. ახლიდან გაატაროს ტექ დათვალიერება და თუ კონკრეტულ ცენტრში დაფიქსირდება, რომ გამონაბოლქვის შედეგები განსხვავებულია და არის სასარგებლო ავტომესაკუთრისთვის, ჯარიმის ანულირება მოხდება. ამის შესახებ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილემ ტარიელ ირემაძემ განაცხადა. მისივე თქმით, დღეიდან
ან გზებზე გარემოს დაცვითის ზედამხედველობის დეპარტამენტი ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე ხილული გამონაბოლქვის კონტროლს განახორციელებს არსებული რეგულაცია საქართველოს 4 ქალაქში ბათუმში, ქუთაისში, თბილისში და რუსთავში ჩატარდება. როგორც თქვენთვის ცნობილია, დღეიდან ანუ 2023 წლის 4 სექტემბრიდან უკვე დაიწყება საქართველოში გზებზე ავტოსატრანსპორტო საშუალებების ხილული გამონაბოლქვის კონტროლი. Აღნიშნული რეგულაცია არსებულ ეტაპზე გატარდება 4 დიდ ქალაქში, ეს არის ქალაქი თბილისი, ქუთაისი, ბათუმი და ქალაქი რუსთავი. Აღნიშნული რეგულაციის აღსრულება დაევალა გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტს, რომლის ეკიპაჟებიც უკვე დღეიდან მოძრაობენ ჩემს მიერ ჩამოთვლილ 4 ქალაქში, სულ დაკომპლექტდა 10 ეკიპაჟი, რომლებიც უწყვეტ რეჟიმში გადაადგილდებიან ქუჩებში და შესაბამისი წესით ხდება ავტომობილების კონტროლი. Სამეგრელო ზემო სვანეთში სატყეო სამსახურის ახალი ოფისი გაიხსნა. ქალაქ ზუგდიდში სატყეო სამსახურის ახალი ოფისი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ ჩამოგიამ და სამეგრელო ზემო სვანეთში სახელმწიფო რწმუნებულმა გიორგი გუგუჩიამ გახსნეს. სატყეო სამსახური რეგიონის 9 მუნიციპალიტეტს მოემსახურება მოქალაქეები. განახლებულ სივრცეში ეროვნული სატყეო სააგენტოს ყველა სერვისით ისარგებლებენ. შენობა აღჭურვილია საჭირო ინვენტარით და ტექნიკით. Cardabnis municipalitetis sopel gamarjobashi 900 mosstavleze gatvlili sajaro skolis reabilitatsia srulteba. Proktis parglebshi skolashi moeqo saklaso otakhebis apirpareshoebis sportuli moednebi da ezos territoria damontajda gatbobis qalmomaragebis da kanalizatsiis sistemebi. Skolis chenoba adaptirebulia shezguduli shesazdeblobis mkone pirebistvis. Proekt municipaluri ganvitarebis fondi sakartvelos mtavrobis dafinansebit akhortsielebs misi ghirebuleba daakhloebit 4.3 miliardi milioni laria. Საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით ანიმაციური ფილმების 11 საერთაშორისო ფესტივალი ნიქოზი გაიხსნა. ფესტივალის გახსნის ღონისძიება ნიქოზის საკათედრო ტაძრის ეზოში გაიმართა. მოწვეულ სტუმრებს საკუთარი შემოქმედება გააცნეს წმინდა ალექსანდრე ოქროპირიძის სახელობის ნიქოზის ხელოვნების სკოლის მოსწავლეებმა. ეპისკოპოსის რეზიდენციაში ქორეოგრაფიული და ვოკალური ნომრები წარმოადგინეს წეროვანის დევნილთა დასახლების მოსწავლეთა ანსამბლმა, მომავალმა თაობამ, ნიქოზის ხელოვნების სკოლასთან არსებულმა ბავშვთა ფოლკლორულმა ანსამბლმა. Თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის, ნინა დოიჯაშვილის სახელობის სამუსიკო სემინარიის მოსწავლეებმა გაიმართა დოკუმენტური ფილმის ნიქოზი 2008 ჩვენება, რომლის ავტორია მიტროპოლიტი ისაია. ფილმი ოკუპირებული ტერიტორიის მოსახლეობის ცხოვრებას ასახავს. ღონისძიება საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი კობა ხუბუნაია შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი თია ახვლედიანი, ნიქოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტი მეუფე ისაია, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები და ფესტივალის ორგანიზატორები ესწრებოდნენ. ნიქოზის საერთაშორისო ფესტივალი ომის ნანგრევებზე დაარსდა. Მან გადალახა უამრავი წინაღობა ოკუპაციის თამდევ ძალიან მძიმე პირობებში და საქართველოს ფარგლებს გარეთ გაერთიანა საერთაშორისო დონის ხელოვანები, რომლებიც უკვე 11 წელია სოფელ ნიქოზიდან უერთდებიან ჩვენ საზოგადოებასთან ერთად იმ სულისკვეთებით გაჯერებულ ძალიან ძლიერ სამშვიდობო გზავნილს, რომლითაც საქართველოს ხელისუფლება ახორციელებს შერიგების პოლიტიკას და სამშვიდობო ინიციატივებს.